ახალი კვლევის მიხედვით ადამიანი ყველაზე შეიძლება ზუსტად ისეთივე დამოკიდებული გახდეს როგორც კოკაინზე. მეცნიერება დაადგინეს რომ ყველი ტვინში იმავე უბნებს ააქტიურებს რომლებიც პასუხისგებელია სიამოვნებაზე, სიამოვნების განცდაზე და ამის გამო ბევრი სოჭამ მერე კიდე გინდება. ვა და კვლევა ვინც ჩაატარა ის ჯერ ნარკომანი იყო რა. და მე ყველით ჩაანაცვლა. ყველის პროგრამა რო არის. და ნადუღით უნდა გადააგდო. ეტა ვინმე არის რო кайფობს ყველით? ყველზე როზის. მე ვიცი ერთი საჭმელზე როზის ზოგადად. ალბათ ყველზე მასწავლე. ყველი მეც მეყვარს. მე ყველ დამოკიდებული ხარ? სახში ყველი რო არა გაქვს, რაღაც მოუსვენი რაც გზნობ თავს. დადიხარ მეზობლებში, გადიხარ აუ ერთი დღით რომ მომცეთ ერთი ყველი. აუცილებლად დაგიბრუნებთ ხოლმე. რა? აუ ძმურად ძალიან ცუდა და. ესა სულგუნი რო ჩამომიჭი. იდა კარაკიანი პურით რო ადგება. აი ამაზე დადე. ფოთაგეულები ჩემთვის მინდა. ყველი ხოლმე. და ცხელი ღომით მიდი და ჩატენე აკანკაროს მოგაწელა ელარჯიანი კოკაინივი ძალიან ძვირი ხის რა ქონია ეგრე ისე იღიმება ეხაც ეგრი. ეს იმათა ყოველის ნაჭერი მომენტი ფილმე. კი, ჯანელა გადაცემის წინ ერთ რა გადაკრავ. ხოდა. რაღაცა ხმას ვეღარ იღებს, ძო გაჭერ. ყოველი რო ვახსენეთ. აბა ეს ფოტო რო შევსოოთ იქნებ დაბრუნდეს. ანუ ის მულტფილმი რო არის, გახსოვს? ყოველი და რო გიждდება ის. კი, ჩიპი და დეილი. ჩიპი და დეილი, ხარ ფაქტობრივად ნარკომანია, ბავშვებს რეებს ასწავლიან. რა მაინტერესებს? ეხა მართლა რო აღმოჩნდეს, რომ ყოველი ნარკოტიკია და ისე რო ესა რო ქვია. კანონი რო შემოვიდეს ესე რო? კრიმინალი კრიმინალი. რაღაც დოზაზე არ დაგიჭერენ, ეხა შენთვის თუ გინდა. რა მქება იქნება ეს? ნუ ყმა. პატარა ყველს გააჩნია რა. გააჩნია რამდენს შეიცავს აი იმ ნარკოტიკულ ნივთიერებას რა. იმერული იქნება მთელი თავი ის შეიძლება და აი დიდრო დიდძრო ხარ თუ წველი დაგიჭერენ რა ხო უკვე მოყვანაა და ის ეგ უკვე გამოყვანაა ყველის გააჩნია აი ერთი თუ გამოძრავე და დაგიჭერენ რა ხო ყველი ეგრე არ არის თუ ის караკი ამოდის ეგ караკი არის ეგა აბა ყველი როგორ გეთდება რაღაცას უშვებიან და მე მაგრამ წურავი პასუხი იყო ნებისმიერ შეგიძლია წახვიდეთ და გააკეთოთ ეს თბილ რძეში ფილდზეს ამ კვეთს ხო აი ეგ სიტყვა კვეთს მე მსგარეში ვიცოდე სოფლებში მაჭიკს ხო და რა არის ეგ მაჭიკი არის თურიდან მაჭიკი რაღაცა ბიჭს გავს აი სოფლებში ბიჭს მაჭიკი ლუდი ამოიტანი და მაჭიკ კვეთია მაჭიკ ეგ არის ხო და რა არის ეს ხო და ამას რო ასხამ ჭრის არა გასაგებია ეგ მაგრამ ეს რა არის ადამიანია მცენარე არა არა ღორის რაღაცა შიგნეულის ნაწილი რომელიც ჩადებულია ძმარში თუ სპირტში თუ რას ბოდია ხო? კი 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 მართლა. ხო და მე ესე იყრება და ეს წეგარო გავაკეთე, ეს არის პროცესი, ესე კრავენ და ამუღავენ. რომ ჩასხამ იჭრება რძე და ჩდება რაღაცა პატარა კურკუტები შიგნით და მე ეს ამას აგროვებ, აგროვებ. აკურკუტებ ფაქტიურად. ხო, აი მოაკურკუტებ. გუდა, გუდა იქნება ძალიან ისეთი ნარკოტიკი. ეხა ტანკი ფაქტიურად რა. კურკუტი ვერ გავიგე ამი მოყოლილში. აკურკუტები არის აი გუდის ყოველს რო იმ კურკუტი არის სითხეში რო რაღაცა კურკუტი არის სითხეში შეტივნარებული დაახლოებით იგივე სიმკრივის субстанция რომელიც რო ამიხსენე ხო გავიგე განმარტებითი ლექსიკონში ესე წერია შეტივნარება ყველი არ გიყვარს შენ თევს თუ არ ჭამდა ყველიც არ გიყვარს აბა რანაირი სუკანი ყველი მიყვარს ხო შე ყველანაირი რანაირი სუკანი ხარ რანაირი სუკანი რაღაცა მე ძალიან მიყვარს ყველი მე ძალიან მიყვარს კი მოდი გადავიდეთ შემდეგ ახალ ამბავზე გამოგვიგზავნის მაყურებლებმა აია ხო აია მაგრამ გადავიდეთ სხვა ვიყოთ ამ ნიუსზე? ნუ ჩარჩები ახლა ყველში. ხო, აი ესაც ის და კაია ყველი, კაია ყველი. ეუნები დამოკიდებულია, ვიმოვეთ რა ზედა არ მიპასუხა. რა, რა, ყველი გიყვარს თუ არაო და ყველამ მიპასუხა შენგან. კი, მიყვარს კაცო ყველი. ხო? კი, კაი ბიჭი ხო. ხაჭაპური? მადლობა. ხაჭაპურიც. ის არის რა, აი შეო, დაინგორი გადაიწყო.